ხო დემოკრატების მერობის კანდიდატი ხელისუფლებას დევნილების მიმართ უყურადღებობა შეადანაშაულებს. ნიკა ივანიშვილმა პარტიის ოფისში ბრიფინგი დევნილებთან ერთად გამართა. მერობის კანდიდატი ვაკეში სტუთქალაქის ტერიტორიაზე მცხოვრები იძულებით გადაადგილებული პირების მდგომარეობას შეეხო და განაცხადა, რომ მათ გაუსაძლის პირობებში უწევთ ყოფნა. ნიკა ივანიშვილი დევნილებისთვის ფართების დაკანონებას ისხდებოდით და მე დიჩა ხალხი ცხოვრობს გაუსაძლის პირობებში. მინდა გითხრათ, რომ სანდრას 15 კვადრატულ მეტრ ოთახში ცხოვრობს 6 სულიანი ოჯახი, არანაირი პირობა შექმნილი არ აქვს, მაგრამ მე მინდა, რომ ხელისუფლებას მოუწოდო და მინდა აქვე ხაზი გაუსვა იმას, რომ თუ თბილისელები ამირჩევენ მე თბილისის მერად, ის პრობლემები, რომლებიც ამ ხალხს აწუხებს, ყველა პრობლემა გადაწყვეტილი იქნება. მოგცენ საშუალება პრივატიზაციის, რომ ჩვენ ელემენტარული, ჩვენი სოციალური, ეკონომიური კრიზისის მიუხედავად დაგვიკანონონ ის ფათი, რაზედაც ჩვენ 2000 წელი ვიცხოვრეთ და ვარსებობ დღემდე.